საქართველოს შეწლის დასაწყისიდან მოყოლებული საცალ ქსელებში საწოვის ფასი შეიძლება ითქვას სტაბილურია, თუმცა საერთაშორისო ბირჟებზე ნავთობისა და ნავთობპროდუქტების ფასის მზარდი ტენდენციის გამო იმპორტიორები დამაიმედებელ პროგნოზს ვერ აკეთებენ. საწოვზე რეკორდული ფასების გამო საქართველოში იზრდება აგური ცხავის საწოვის იმპორტის. ფასების თვალსაზრისით სახარბილო მდგომარეობა თხევადი გაზის ბაზარზეა. ელენე გოგბირაშვილი ესაუბრა კერძო სექტორს და ის გაკვა ცნობს საწოვის ბაზარზე არსებულ ვითარებას და ტენდენციებს. ელენე, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. ბექა, იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს ნავთობიმპორტიორი ქვეყანა ბუნებრივია, ჩვენ დამოკიდებული ვართ იმაზე, თუ რა ხდება მსოფლიოში. საერთაშორისო ბირჟებზე კი სრულიად არაპროგნოზირებადი ვითარება. ნავთობის ღირებულება 2014 წლის მაქსიმუმზეა. გაიზარდა ნავთობპროდუქტების ფასიც და ის 1 ტონაზე უკვე $800 შეადგენს. Როგორც ნავთობიმპორტიორთა გაერთიანების ხელმძღვანელი საერთაშორისო ანალიტიკოსებზე დაყრდნობით აცხადებს, შესაძლოა ფასმა ტონაზე $100-საც მიაღწიოს. ვარემ თვრალაშვილის თქმით, ბოლო პერიოდის განმავლობაში საქართველოში ბენგის ბენზინ გასამართ სადგურებზე საწოვზე ფასი სტაბილურად მაღალ ნიშნულზე რჩება, თუმცა თუ საერთაშორისო ბირჟებზე ნავთობზე ფასი არ შემცირდა, ფასების კორექტირება გარდაუვალია. დღეს ბიზნესი საწოვზე ფასის ზრდის შეჩერების ერთადერთ მექანიზმად ცურავი აქციზის შემოღებას მიიჩნევს. Ნავთობზე მოთხოვნილება იზრდება. Mis paralelat OPEC Plus-ი არ ახდენს ნავთობის წარმოების დას და ეს სწორედ განაპირობებს იმას, რომ ნავთობზე ფასები იზრდება და სხვადასხვა გათვლებით ხო საუბარია, რომ შეიძლება ის $100-იან ნიშნულზეც მივიდეს. ყოველ შემთხვევაში ფასების კლებაზე ჯერჯერობით ასეთი პროგნოზები, სამედო პროგნოზები აკეთებ. აქედა გამომდინარე გამოსავალი ხო დღეს მიმდინარე დაბზე ჩვენს ხელთ არსებული რაც არის, ეს არის ის, რომ ჩვენ შემოვიღოთ მცურავი აქციზის ინსტრუმენტი და ამით რაღაცნაირად რეგულირებთ ვითარება საწოვის ბაზარზე ფასთან მიმართებაში. Doar să facem ceva și pase bici, cauve bici, ho, globalul bazează pase bici, dar dacă zicem, dar am două darar să vă zic, anai ripecheti, am izarar să vă zic. Იმის გამო, რომ საქართველოში საწოვზე ფასი ბოლო წლების ისტორიულ მაქსიმუმზეა და დიდი ხანია ის გასდა $3-იან ნიშნულს, ეს უბიძგებს გარკვეულ სუბიექტებს ქვეყანაში შედარებით დაბალ ფასად აგური ცხავის საწოვი შემოიტანონ. როგორც ირკვევა, მსგავს ფაქტებს ადგილი აქვს მეზობელი აზერბაიჯანიდან, საიდანაც აგური ცხავი დიზელის საწოვი შემოედინება. Საშუალო ფასი აზერბაიჯანში დიზელის საწოვის ეს არის $40, როდესაც ჩვენთან არის 2.93-ვარი, ან განსხვავება არის ძალიან. Შესაბამისად, სწორედ აი ეს ფასთაშორის სხვაობა და დიდი ფასთაშორის სხვაობა სწორედ ადგილებს მოტივაციას იმ პირებს, რომლებიც აი ამ საქმიანობით არიან დაკავებული და შეიძლება ითქვას, რომ მთელი წლის განმავლობაში ეს არამარტო პრობლემა იყო, არამედ მისი მასშტაბებიც ხო პერმანენტულად შეიძლება ითქვას, რომ იზრდებოდა. Tradițiunile საწოვის გარდა გამოწვევების წინაშე დგას თხევადი გაზის ბაზარით. Asociației ხელმძღვანელის განმარტებით მაღალი აქციზის გამო თხევად გაზზე ფასი იმდენად გაიზარდა, რომ თითქმის მიუახლოვდა ტრადიციული საწოვის ღირებულებას. შესაბამისად, მოქალაქეებს ამ ტიპის საწოვზე გადასვლა აღარ უღირთ. ნიკა ხოფერიას განმარტებით მხოლოდ აქციზი თხევად გაზ 15-20 თეთრით აძვირებს და მსგავსი დაბებრის პრაქტიკას ევროკავშირის არც ერთი ქვეყანა არ იცნობს. 2020 წელს ხევადი გაზი ყიდა 95 თეთრი. 2021-ში დაახლოებით ლარი და 30 ლარი და 40 ლარი. ხესხეს ლარი და 70. ბენზინის და გაზის გადასახადი საქართველოში ყველაზე მეტად არის ერთმანეთთან დაახლოებული, სხვა ანალოგი მსოფლიოში ეს არ მოიპოვება და შესაბამისად რასაკურელია ხალხი კარგას ინტერესს რომ გადაიყვანოს თხევად გაზზე მანქანა. 20 წლის იმპორტი 2019 წელთან შედარებით არის 40%-ით უფრო ნაკლები იყო. 2021-ის 20-თან შედარებით კიდევ 25%-ით უფრო ნაკლები იყო იმპორტი საქართველოში და ნუ გასაკურველია მოხმარება არის მცირე. Ის რომ თხევადი გაზის მოხმარება მცირდება, ამას ოფიციალური სტატისტიკაც ადასტურებს. 2021 წლის 11 თვის მდგომარეობით ქვეყანაში 34.6 ტონა თხევადი გაზის იმპორტი განხორციელდა, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 17.4%-იანი შემცირება. თხევადი გაზის ბაზრისგან განსხვავებით ზრდას აჩვენებს ტრადიციული ნავთობპროდუქტების სექტორი. 2021 წლის 11 თვეში 1.42 მილიონი ტონა დიზელისა და ბენზინის იმპორტი განხორციელდა, რაც 3.7%-ით
procentit metia orieta societăți analogiur periodtan. Nahot rogor șeitleba mdgobareoba kartul bazarze, samsoharua isrom saqavis gaiep baze amintabze, arts lokalurat da arts globalurat jer aravin saubrobs pirikit, momavali tvidan naftobze pasebis rdas isevelodebia. Madlob, este Elena Gogoberașuli, care a omat saqavis pasebis mimdinare tendenție mimoihila, rogor adglobriu asave saertashoriso.